მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მონოლოგი მინდა გიორგი გაბუნიას სიტყვებით დაიწყო. Არა, ჩემი არა კაცო, ჟურნალისტი გიორგი გაბუნიას სიტყვებით. რომელიც ამბობს: დიდი სიამაყით ვაცხადებ, ნაცების ტელევიზია აღარ ვართ ნამდვილად. მოიცა, მოიცა. მოიცა? მოიცა? ხო აღარ ვართ ნამდვილადო კაცო. რაო? არ ვიცი, ჯერ ასე ამბობს კეზერა და თუ რამე შეიცვალა, მაგასაც გეტყვითო, რა ვიცი, 1000 ვერსიას მეუბნებია. გასაგებია, ასე შემოგვითვალეს, დაცობას თავი დაანებეთ და ჯიგნობა დაიწყეთო რა. გაბუნიამ, ადრე რომ ვამბობდი არ ვართ ნაცების ტელევიზია, ვიტყუებოდი და ახლა დამიჯერეთ მართლა სიმართლეს ვამბობო რა. მოკლედ, დღეიდან მიხეილ სააკაშვილზე ერთ კარგსაც ვერ გაიგებთ. მაგას შემოვევლე მე. გიორგი გაბუნიამ ასევე ნაცმოძრაობის თავმჯდომარეზე ლევან ხაბეიშვილზე განაცხადა. მე არა იმ გიორგი გაბუნიამ. პირდაპირ ვამბობ, არ შემხვედრია არც ერთი ადამიანი, რომელსაც ხაბეიშვილი მოსწონს. მას არასერიოზულად აღიქვამენ და დასცინიანო. ხაბეიშვილმა ვის აღიქვამენ არასერიოზულად? ჩემი თანაპარტიელებიც დამეთანხმებიან, რომ ცდები. ოღონდ აი რომ ორჩებიან სიცილს მერეო რა. ხო. რამდენად გასაკვირიც არ უნდა იყოს, ლევან ხაბეიშვილი და ნაციონალები ასევე არ მოსწონს ნანუკა ჟორჟოლიანს და აცხადებს: აღარ არსებობს ნაციონალური მოძრაობა, ღმერთის ხათრითაც ვერ მივცემ ხმას ხაბეიშვილის პარტიასო. აჰა, ხო გეუბნებოდით ხალხო, ამათ არც ღმერთის ხათრი არ აქვთ მეთქი და არ გესმოდათ და ნუგაშინია ნანუკა, ნუგაშინია დამშვიდი, არ არსებობს ისეთი ღმერთი, რომელიც ხაბეიშვილისთვის ხმის მისემას მოგთხოვს. გამორიცხულია. ჟორჟოლიანმა ასევე განაცხადა: გამორიცხულია, მე ხაბეს ხმა მივცე. არც კი წავიკითხავ სახელს, ისე შემოვხაზავ ხუთიანსო. ხო. ისე რა არის რა ცხოვრება? რამდენი რამე მისცა ნანუკა ჟორჟოლიანს ნაც მოძრაობამ და ახლა ეს ხმას არ აძლევს. ასე. უცნაური ამბები გრძელდება ნაციონალებში. ნაც მოძრაობის აქტივისტი ვინმე ფარნაოს ჭკადუა ამბობს: ნიკა გვარამია, შენ ხარ ფარჩაკი და ქურდი, რომელმაც გაძარცვე ორი ტელევიზია და ამით გამდიდრდიო. გაიგი ახლა, ფარჩაკი და ქურდი უფრო დიდი შეურაცხყოფაა თუ ნაც მოძრაობის აქტივისტი? ეავით. ნიკა გვარამიამ უპასუხა თურმე: ორი ტელევიზია გავძარცვე, გამდიდი და კიდე მე ვარ ფარჩაკიო? აა ნაც მოძრაობაში ასეთი არეულობის დროს ლეიბორისტი შალვა ნათელაშვილი დაწინაურდა და აცხადებს: ქართულ პოლიტიკას და ქართველ პოლიტიკოსებს მოხარშულს ვიცნობ, გუბასანიკიძეს შებოლილსო. როგორც ჩანს, შალვა ნათელაშვილის პოლიტიკისკენ გზა კუჭის გავლით გადის. ხო. შალვამ პოლიტიკოსებს მოხარშულს ვიცნობო და ამ დროს გუგავამ ამოყო თავი ქვაბიდან. აბა რომელი ვარო? აბა შალვა კი ამბობს, ოპოზიცია არ არსებობსო, მაგრამ ამასობაში ზურა გირჩი ჯაფარიძე და დროას ლიდერი ელენე ხოშტარია პოლიტიკურ გაერთიანებას ქმნიან. ისეთი გაერთიანებაა, რომ არც გოგო ჯობია და არც ბიჭი რა, რაღაცა რაღაცნაირია რა. სხვათა შორის კარგი გათვლა ეს გაერთიანება, მე ვეთანხმები. პარტია თუ არ გაამართლებს, ზურა ელენეს დააბრალებს ელენე ზურას. აა, გამოსავალია. მოკლედ, გირჩი და დროა გაერთიანდნენ და დროა ყველამ ერთად მიმხიარულოთ. სწორედ ამიტომ ჩვენ შოუს მუსიკალურად გაერთიანებს ბენდი გელაგნოლიძის ხელმძღვანელობი. ერთობები ხშირად ჩიხში შედის ხოლმე. თუმცა ამ პრობლემების განეიტრალება სიმღერით შესაძლებელია და კიდევ უფრო უკეთესია თუ მულტფილმებიდან იქნება ეს სიმღერე. მოვისმინეთ. გოგო შენი შოპინგებით მე ხო ვეღარ დავისვენე. აბა ბოლოს რა მიყიდე, გეხვეწები გაიხსენე. ყოველ წელს სხვადასხვა ფერის ხომ გაჩუქე მანქანები. აბა ძველით ხომ არ მივლი, რა სიტყვიან დაქალები. ვარ ამი ვარ ვარ
შემაგსვითონ შავალაგე ასე რომ გამიბადავდი ალბათ რაღაც ახალია ბიჭო ხომ არ გავიწყდება შენთან ცხოვრობ რახანია შორია სადაც რაჟობს გაცლაჟობს გაერთერადროს ცოლია სულ ყოველი რომ მიარტვა ხიზილალა და სატალი ვერ დანახებ სიკეთეს შხუპშიც ის არის მართალი სხვაცუნდა აბა კიდევ iPhone-ი უნდა ხომ უნდა იუნდა ნამდვილად უნდა დერანდარამდანდან დირიგანდირირა დირიგანდაირაირაირაირა დირიგანდარამდანდან დირიგანდირირა დირიგანდაირაირაირაირა ძაუია დირიგანდარამდანდან დირიგანდირირა ახალი მეგაპროექტი კუნძული იწყება, ხო და სწორედ დღეს გადაცემაში გვყავს სტუმრად კუნძულის პროდიუსერი, წამყვანი და ერთ-ერთი მონაწილე. შეეგებეთ ნოე სულაბერიძე, ირაკლი მაკაცარია და ფრიდო სულაბერიძე უმცროსი. მოგესალმებით. სალამი, სალამი, სალამი. აქ რომ მოვდივარ, სულ მინდა ხოლმე რომ ცეკვეებში დაგბატიჟე. დიდი მადლობა, ვიცეკვე უკვე იყოს. მე სულ მინდა რომ 10-იანი დაგიწერო. აი მაგას, გენაცვალე, კარგი. ერთადერთი იყავ ვინც 10-იანს მიწერდა, ოქრო ხარ. როგორ ახართ? კარგად. დიდი მადლობა რომ დომინიკის რესპუბლიკიდან პირდაპირ ჩვენთან მოხვედით სტუმრად, როგორც ვიცი, სახლში არ ყოფილ ხართ ჯერ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. კი. ოხართ კარგად. ფანტასტიკურად უბრალოდ გადაცემის თავშივე ერთი თხოვნა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ ეს გადაცემა გავა ეთერში იქამდე სანამ დაიწყება კუნძული იწყება 18 სექტემბერს ჩვენში და წესდებით აკრძალული გვაქვს რომ მონაწილეები სადმე მანამდე გამოჩნდნენ და ისაუბრონ. გამოჩენაზე თვალი დაუხუჭეთ უბრალოდ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დღეს ფრიდონი არისაუბრებს. არისაუბრებს, კი ბატონო. ძალიან გასაგებია. მოიწერე თუ რამე ნომერი გაქვს ჩემი და თუ რამე მე წავიკითხავ, კი ბატონო. ძალიან კარგი, გასაგებია, კი ბატონო. მადლობა რომ გამოაჩინეთ საერთოდ და ნუ სულაბერიძია და გაიგო. სულაბერიძია და გაიგო, თან უმცროსი. ძალიან კარგი, მითხარით ახლა ორი სიტყვით. როგორ ჩაიარა? მე მაინც ჯერ სურვილი უნდა ჩავიფიქრო ახლა ორსულაბერიძე. ორსულაბერიძეს შორის, კი, კი, მაგას. ბატონო, მაკაცარია დღეს უმცირესობაშია ირაკლი, მაგრამ არაუშავს გელა იქნება დღეს მაკაცარია და ორი მაკაცარია ორი სულაბერიძე პრობლემა არ არის. ირაკლი სხვა შორის ასევე ჩემთან ერთად პროდიუსერია ამ პროექტის. ანუ თანა პროდიუსერი. კი და ბატონო, ძალიან კარგი. ახლა გადავიდეთ უშუალოდ იმ შეკითხებზე, რომელიც მე დამიგროვდა. ანუ გამარჯვებულის ვინაობა SMS-ებით წდება თუ ბოტში ჩაგდებული ფურცლით რო იქ წერია სახელით როგორ არის? ერთმანეთის გაწირვით სხვათა შორის. ერთმანეთის გაწირვით? კი. ანუ იქნება ეგეთი ამბები? კი, იხილავთ, იხილავთ. რა საინტერესოა? იცი როგორი მოლაპარაკე იყო აქამდე? ხო, მაგრამ ახლა როგორ ის? თუ რამე 70 ჯარიმა, ხო? ეგრევე და ძალიან ისეთი ამბავი, კარგი. პენალი. უცნაური ხალხი ვარ სხვათა შორის ეს ქართველები, ისე და სულ რამოდენიმე ნიჭიერი კაცი ყავს ქვეყანაში და ისინი კუნძულზე წაიყვანეს და ის რაღაცა რა ვიცი, მაგრამ ხო დააბრუნეთ, კაცო.
ნუ ამას გავიგებთ, ნახავთ ყველაფერს ახლა. ნუ ფაქტი სახეზია. არა, ნუ ეს კარგად არის, ვიცით. ნუ კარგად რა, ნუ აქ არის და ფიდობით არის რა. შეიძლება ძალიან კარგი გარანტიები ქონდა ყველაფრის, მათ შორის უსაფრთხოების და ამით კიდე ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ჩვენს მთავარ პარტნიორს გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციას, რომლის წალობითაც ჩვენ იქ ავარჯიშ. თუ ვიყურებთ, დიდი მადლობა ბაბა. აუცილებლად. ესე იგი 10 ქართველი მონაწილე იყო, ხო? ესე მართლა პროექტს აკეთებ თუ მონაწილეებს ატყუებთ და იქ ჩაკავთ და თხილის საკრეფად მიკავთ რეალურად? ან არა, გელას აინტერესებდა ესეც და მაგიტო ვიკითხე ანუ. ჯერ ეს ერთი თხილის არა და ბანანის. აა, ბანანის საკრეფად. აა, ფრიდო ან და დასტურებდა. ასე იყო ფრიდო? ნახე რა მოგამებულია გარეშე. იბეთ. პროექტის გადაღებები კარიბის ზღვის სანაპიროებთან მიმდინარეობდა. ხო ესე იყო. ხო და თავიდან ალბათ ატლანტის ოკეანეშიც. ატლანტის ოკეანეშიც ხო და თავიდან ალბათ შავი ზღვა გინდოდათ, ხო მასია? ანუ კარიბის ზღვაზე სანამ წახვიდოდით სანაპიროებთან. მაგრამ აქ ისეთი ფასები იყო, იქ აურობა ჯობდა უეჯერა, ხო? შავ ზღვაზე და ფაშის არც უმაგისობა იყო. კი ბა, ანუ ამანაც დაგაფიქრათ და გადაგაწყვეტილათ. მონაწილეებს მინდა შევეხვე ერთი ორი სიტყვით. ნუ ფრიდონი აქ არის, კი ბატონო. კარგად არის. დანარჩენ მონაწილეებსაც რომ გვითხრა რა, ვინები იქნებიან, ვინ არიან? ну кейცის მაყურებელმა მაგრამ მაინც ნაწილები ძალიან კარგი შემადგენლობა ჰქონდა წელს ну ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი გასაგებია კი ну ცაშანშიაშვილი უფროსი ცაშანშიაშვილი უფროსი კი კი ცუცა კაპანაძე ნათია ბაკურაძე ნანუკა სტამბოლიშვილი გიორგი გველესიანი თათია თექთურმანიძე ჰალკი ლევან საგინაშვილი ჰალკი იგივე დავით ლიკლიკაძე დავით ლიკლიკაძე დავით ლიკლიკაძე და დავით მეგობრებო, მინდა ყელ მაყურებელს მიმართ მეტი ეგზოტიკა რა გინდათ? საცურაო კოსტუმში ვნახავთ დათო ლიგლიკაძეს. ეგ იქნება დაუვიწყარი კადრები დარწმუნებული. სხვათა შორის ასევე ბრეტელებიანი მაისურის და ბრეტელებიანი მაისურითაც სხვათა შორის, ხო? თუ ყოფილა ისეთ მომენტი, რომ აი ლიგლიკაძე ადგილობრივებში აგრევიათ მაგალითად. არა, იუმორი ნამდვილად დიდი დოზით იქნება ამ პროექტში, ამას ალბათ. ხო, არა, საჭიროა ხოლმე, რა თქმა უნდა, ეგ დაძაბული. იუმორიც, დრამაც და ექსტრემიც. ბრძოლები. მისტიკაც. ну, ეხა პრინციპში რა მონაწილე, ანუ ვინც ჩამოთვალე მონაწილეები, ხო? ყოველს თავის პლუსი აქვს რაღაცნაირად, ეხა, ну, ფრიდონი კარგად ცეკვავს, ასე არის, ეხა, იქ ლევანი ფიზიკურად ძლიერია, ნუცა კარგად ღერის. ფრიდონი ცურავს კიდე კარგად. ხო, ასევე, კი ბატონო, ნანუკა კარგად თამაშობს და ლიკლიკაძეს, რავი, შემოევლოს ჩემი თავი, დავი, თუ ვიყურებ. ნანა სტამბოლიშვილი, ასევე მსახიობი ყავთ პროექტში, ხო? როგორი მონაწილეა? არის სტამბოლის კაჟივით? ნამდვილად. სხვათა შორის კი. კი? კი. ხო, გამოაჩინა ეს ბათუმელია ჯერ მაგი დაიწყოთ და ახლა უკვე ხო ხტები დასავლეთის ხალხის უცხო. არა, ბათუმელი თუა, დამთავრდა იქ ლაბარაკი კი ბატონო. აბანა. თათია თექტურმანიძე, ასევე მონაწილეობს პროექტში, ესე იგი, რა გამოდის, რომ კუნძულზე აბორიგენებიც იყვნენ და ინფლუენსერები? რაღაცა ეგეთი ამბავი. კი, კარგი ინტერნეტი იყო სხვათა შორის და აი, გაფიცებ, მე რამდენი დღეს მოითხო Wi-Fi-ის პაროლი. გზიდან. გზიდან უკვე, ხო, კუნძულზე. კი. წამყვანი ხარ, ნუ თანაპროდიუსერიც გავიგეთ, მაგრამ ასევე ხარ წამყვანი, ხო, და შენი პარასკევა ვინ არის? ანუ თანაწამყვანი, მაინტერესებს. ჩვენ შემოგვიერთდა მანიკა ასათიანი, ჩვენი არაჩვეულებრივი წამყვანი და ვფიქრობ, რომ რაცა ეს ჩვენი ტანდემიც ძალიან კარგად მოუხდა იმ ეპიზოდებს, რასაც ჩვენი მაყურებელი ეთერში ნახავს და მანიკა ზოგადად ეკრანზე როდესაც ჩანს, უკვე ძალიან დიდი სიამოვნება არის მისიყურებას, რომ ამ პროექტში ძალიან კარგად ინტეგრირდა. აჰა, ძალიან კარგი, საინტერესო, ნუ ვიხილავთ ამ ყველაფერს. თუ ჩართავ ტელევიზორს. აუცილებლად რას ლაპარაკობ? სხვათა შორის, ნუ ესე იგი, ახ ბოდიში მინდა მოგიხადო. ნუ სულაბერიძეებიდან მოდი შევთანხმდეთ, რომ ფრიდონი უკეთ ცეკვავს რა. შენზე არ ამბობდი, მამაზე ვთქვი ფრიდონ, ანუ შენ ბოდიში გიხდი კიდე ცალკე. გულისხმე ბატონი ფრიდონ სულაბერიძე უფროსი. იმისთან ამის შვილი ხარ და იმისთან ამოცეკავე წესით კონსულზე ცეცხლის დანთება არ უნდა გაჭირებოდა, ხო, ჩვენ ფრიდონს და ვიხილავთ ამას. სხვათა შორის, ეხა ეს ყველაფერი კარგია, ჩემო მეგობრებო, მაგრამ გულდაწყვეტილიც გყავთ ხალხი. ერთ-ერთი აბორიგენი აქ მოსული. ჩამოვიდა სპეციალურად იქიდან. ხო და თუ არ იქნებით წინააღმდეგი პროდიუსერი, თანაპროდიუსერი აქ ხართ, მონაწილე აქ შემოვა, კი ბატონო. მაშინ მობრძანდი თუ შეიძლება. აი, გამოდი. დავი, დავი. დაუსი, დაუსი. რა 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 უთხარი ჯიმ? ქურდა დეიტოვეთ არ მინდა. რა გაგაცე. დაგვარიო, ეს გამარჩენ.
მოგესალმება ჯიმი ჯაბასი აბორიგენი. ვაიმე ნოი როგორი ნაცხენი ვარ, შენზე ჩემო გურულო მეგობარო. მე ახლა იმ კონძულიდან მოვდივარ. وين ارقبيلا شو هذا ميكوبرا قبيلا بابي بيزيا براكوني ربي قبيلا اكارتولي سيلبرتيبي سايدان مواتقي لاي قوهت قوهلاس قوهوزيلي رومي ايدن قواخيز باردي بيت كيف اقار ميشوني رومي سميني خوف اسيكي تلات قواقبيلي عرشان خاف بيجي روغا لغا تساي قواقا روز مير عزم تخدبا چمو ايراكلي چمو بگو برو گل رو چه مسئولی خواهید که نکن گذاب خود سه تا خود بودی تیسه ایمه رولاد شمو سلی گامو برنجولی هم شمو دگو مدر رو دامده که تی کنه پتله بید سوی وزمی کنه سادا اوخر کنم گامو بکنه بودی بسمیر هری قطعه نره شمیر ویچی سولا بریزه نتا ایخو ایک چه مسئولی به ویچی رسو دادم است იქ ზვიდან რო გამოხვალ, იქ კარიბის ზვიდან 100 მეტრს რო გაივლი ჭდილუეთით, ხეროდგას, ხის გვერდზე, მერე ქვარუარის, ქვიდან ხელმარჯვნივ რო გადახვალ, მანდრო განძია, მაგას ეძებ, თქო რა რა ჩეფეხებს ნახავთ, მაგას. ხა. აბა პილა ჩამევიდე ნახა. იქი ყველაფერი რა გამიგო. დიბატონო. მომისმინე. ხო. დავიწყოთ ეხა თავიდან. მოდი გითხარი როგორ მოხდი კუნძულზე. როგორ ბაბუაჩემს რუარდეედო 16 შავზე ქალაქში ვიცხოვრდი და მომიწია ხა იქეს. იქ ფათაშორის თქვენ დაუკვირდით კარგად ჩვენ აბორიგენებს დიდი მამაკაცური პოტენცია გვაქვს მაგრამ მე გამომაგდეს ტომიდან რატო აფუჭებო სტატისტიკა ჩამოუჭო და აგიტო ხო ხო არა აკრო უყურებ ამათ მაინჯობია რა როგორ შეეწყო კუნძულს ის გითხარი განსხვავებული ადამიანი ვარ პირველი აბორიგენი ვარ ვინც ბებიამ გაზარდა სხვათაშორის აბორიგენებზე გამა ყველა კუთხე კუნჭული ვიცი ეხა ხო მაგრამ თავიდან რო ჩავედი არაფერი არ ვიცოდი მალაიზია და მალაზონია მეレოდა ერთმანეთში როგორი რომელი იყო ევარტო. ძირითადად ბანანით ვიკვებები გიორგი. ხო და შენზე ამდენი ბანანი უარყოფით და თუ არ მოგქონდა. არაფერი ხა ძირი უარყოფით და რატო ბორბაზე თუ არ დევე კიდე ვერ ვიძინებ ისე და მაგი არ არის ხა. რა საქმეა თქვენ კონძულზე მოგეთა. ო და ხა ზოგი ნადირობს, ზოგი თევზაობს და შენ რა საქმეა? მე ლოჯისტიკა მაბარია ძირითადად. ხო. ხო, მერე შეკარიკაცო ერთ ტყვილი და სისრუე ნოე. როდემდე ბიჭო? აა გავარდა იქ კაცო იქ ჩვენთა კუნძულზე რომ ნოე სულაბერძე მოდის გურული კაციო მთელი სელებრიტები მოყავს დაახვდით ახლა ჩვენ გვიყვარს სელებრიტები იქ ყველას დავაკვირდი მე მალხას ქვრივიშვილი გარდამინაკია და ვინები ყავდა ჩამოყალიბი არ ვიცი ხო ნოე ძამიკო შენ გეხუთმე შენ მაკაცარიას ნომერი ხო გეკნება კი გეხუთ მაკაცარია შენ ამის ნომერი ხო გეკნება კი გეხუთ ასე რა ვერ გავალ თათია თექტურმაიძის კანალზე ახლა მე ნელა რომი კი მისმინე. თავარ თემაზე გადავიდეთ. ეხლა რა სიტყვი ახალ გადაცემაზე? ახლა მაგარი გადაცემა, ახალი გადაცემა. იქ რომ მოვიდა ასე, ამბავი ასე წამყვა, იქ ჩვენ ტომის ბელად ზესტაფონელი ხავს, კვალიტეტი. და როგორი იყო ეს წამყვანიო, მაკაცარია? რა მითხა, ჯობოჩ, მოდი, მაკაცარი, მაკაცარიენო, ასე. ხო. ხო. ეთა ვაინე დადი ბიზიკო თათა შენ გეხუთ. თქვენ ჯვარი წერიათ ამათ ერთი მონაწილე ყავდათ ანგელოზივით. ესე ქერათმებს რო ურთხამდა უკეთა გამევეკიდი ახლა მეთქი შემოვატრიალებ და ვეთქვი რომ მომწონხარ თქო შემოვატრიალე და გირგვლიარი არ შევცა კენჭი ხო ერეკლე კონძულზე რო ერთხელ მომშივდა კონძულზე და სოკოთიც ვიკვებებით ხოლმე ჭამე სოკო და წამოწოლილი ვარ ახლა ეგერი გადაღება აქვს და გავხედე აქ ნაომი კემბელი ბრიტის პისი და მერაია ქერი მოდიან მაგრამ ეთქობა გამიარა სოკომ და შევხედე ხალკი ცუცა კაპალეს და ლუცაშაში ეწული ხო ფრიდოზეს თქვი ახლა ორი სიტყვა. ეს მიიყვა. ეს ხოიც რომელია? ფრიდოსულაბერიძე არა და ფრიდოსულაბერიძე. ეს არის ეს. კი. ხო. ჰელი ბავშობა კარიბის ზღვა გეცოინებად. ასე ვარ წამოწოლილი, მერქი კირანაიტლი გამოვათქო და ეს არ გამომოდიალ და ფრიდოსულაბერიძე. რა თქმა უნდა, კიდე ერთი მონაწილე ის ჩემი. ქუთაისელი არ გამომიტო. ვაიმე მაგა დათო. დათო ძალიან მიყვარს, მაგრამ მე მგონი ღმერთს ვარ უყვარვა. თუ ვიცა ჩვენი კერტავყანაცებელი ვიც იქ ვიც იმას არ უყვარვა. მე ვიტყვი რომ ანგელოზივით გოგუებია ქუთაისი და რა გადათო ლიკლიკაზე ჩამომიტყვი ეს იგარი რა თმინდოდა. მე რე ნაწყენი ვარ, ნოე, არ ვიცი მე მაგ ფორმატი რას მე ითხოვს. ეს ლიკლიკაზეს რო გახადე წეზევით ხალხი ვცხოვრობ ჩვენი. ე ახა, გაჩერდი. ეხა ზღვის ხმა არ გესმით? ხო, ხო ნიჟარების ხმა არის, რაღაც ტალღები. ტელეფონი რეკავს. ა! ფუ, ჰო! ჰო, ჰო! არ მინდა ეს საყოველთაო დაზღვევა, არა. ხო. მომის, კაი, გამოდიო. მომის, ნუ რამაი აკრა იმედ შეხა თქვენ კი ხართ აკარა ბორგებული და რამაინტერესებს? ცეკვავენ და ხუმრობენ აბორიგენები, რომელ პავილიონში წერება? ყუარიცი თქვენ. აბა, წევედი. არ გადიხარ. აჰ.
გასმოვა აი შენ ერთ შენ გაგვიდე ეს ერთ შენ გასმოდე და ხორხივა დარგათიშო ჩარტე ვა რა სიტყვით კარგი კაცი ვიზუალურად მომეჩვენა რომ ბუნდოვნათ მახსოვს მაგრამ სხვა პროექტიდან იყო მგონი ეგეთ შენი პროექტია ცეკვან რასკოევს გულისმო აჰა, კი ბატონო. მოკლედ, მეგობრებო, ესე იგი, გითხარით და გვიანოსეთ კიდევ ერთხელ, ესე იგი, ორშაბათიდან გავა კუნძული მეგაპროექტი, რომელსაც 18 სექტემბერი, 18 სექტემბერი დაუცილებლად. 18 სექტემბერი 22 საათი, 22 საათი და კუნძული იქნება იმედის ეთერში. მადლობა თქვენ, ბიჭებო, მადლობა. მოკლედ, ესე იგი, წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ, ყველაფერი კარგად ჩაივლის. ორშაბათიდან 22 საათზე ველოდებით კუნძულს. მანამდე კი მადლობას ვეტყვი ჩვენ სტუმრებს, ნოე სულაბერიძე, ირაკლი მაკაცარია და ფრიდონ სულაბერიძე. აი, დიდი მადლობა, რომ მოიწვიეთ. არა შეულებრივი იყავ. სტუმრად მოვიდა გოგონა, რომლის გამოჩენამაც და ნამღერმაც მსმენელის გულები ძალიან მალე დაიპყრო. მაშა ასე მეგობრებო, შეეგებეთ საოცარი ანა უზნაძე. მოგესალმები ანა. მოგესალმებით. როგორ ახარ? კარგად, თავტრო ხარ? კარგად. გაგვიხარდა ძალიან ეს შენი სტუმრობა, დაგვიძულდა. მეც ძალიან გამიხარდა რომ მომიწვიეთ. ძალიან კარგი რომ ესეთი ორმხრივი სიხარულია. ანა, დავიწყოთ პირდაპირ საქმეზე საუბარი, ეს შეკითხვები მაქვს, დამიგროვდა. ძალიან კარგი. დასვენების პერიოდში. ვიცი რომ მუსიკალური ოჯახიდან ხარ. ხო, мама ანსამ ფესვების ხელმძღვანელი. დავით უზნაძე. დიახ. ესე იგი შენი ოჯახის ნიჭი ფესვებიდან იზომება, ხო, ასე გამოდის, ხო? ზუსტად ესე. ზუსტად ეგეთი ამბავია. ასევე დედაც მომღერალია. დედაც მომღერალია, თუმცა. დედაშვილური დარიგება, აი, როდესაც დედა რჩევებს გაძლევდა, დარიგებებს გაძლევდა, როდესმე სიმღერაში თუ გადაზრდილა. კი. კი. აი, იყო ეგეთი, რომ აი დედა ესე უნდა მოიქცე, ეს უნდა გააკეთო, ეს კარგი, ეს ცუდია და რა. კი, რა თქმა უნდა. ყოველთვის უსმენ ხოლმე ჩემი შობლების დარიგებას და რჩევებს და ვითვალისწინებ შეძლებს და შეძლებს და გვარა, რა თქმა უნდა, მე მღერით კიდევაც ერთად. ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობ, რომ ოჯახში გვაქვს სამი გიტარა. ბებოსი, მამასი და ჩემიო. ასეა. ღმერთმა სახლში გიტარების რაოდენობა გიმრავლოთ ჩემოანა და არ გამოგილიოთ დავალი წელი. როგორც ვიცი, ბებოს გიტარას 100 წელი შეუსრულდა, ხო? კი, უფრო მეტიც. უფრო არა, ან 100 წელსაც გადასდა, ხო? კი, 100 წელსაც გადასდა. მაგრამ კლავ ისე და ისე შენიურად მუშაობს და მუშაობს და არაჩვეულებრივად. კი ბატონო. ეს აწყობილი, გაწყობილი, გამოიყურება. გამოყენებადია. ძალიან კარგი. ანუ თუ ქონია მაგალითად ესეთი შემთხვევა, რომ შენს გიტარას ეჭუბა ბებოს გიტარა, რომ აი შენ დამაწმიტეს სიმები მეო რა, აი ეგეთი ამბავი თუ ყოფილა. არ ვიცი, შეიძლება მე რომ არ ვიყავი საერთოდ. შეიძლება არიყავი გიტარები რაღაც ერთმანეთს ეჭუბები. შეკამათი. კი, უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან განსაკუთრებული ხმის ტემბრი გაქვს. Ну, ყოველმხრივ ნიჭიერი გოგონა ხარ, ეგ ვიცით ყველამ და ძალიან ვაფასებთ. ულამაზესი და ძალიან კარგი ადამიანი კიდევ ამ ყველაფერს არასწავარია, მაგრამ აი ქალბატონი ინოლა გურგულიას სიმღერებს ასრულებ აი არაჩვეულებრივად, ხო? ეს იცი? ჩვეულებრივად ასრულებ. აა, ჩვეულებრივად ასრულე? არა, თავდაბალი ხარ, ეგ კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისებაა, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ არაჩვეულებრივად ასრულებ და ძალიან კარგად ვღერე. აა, ესე იგი, როგორც ჩანს, გამოდის, რომ უზნაძის მალამოც და ხმაც სამკურნალოა, ხო? ესე იგი, როგორც ვიცი, გარდა შესრულებისა, თავადაც წერ სიმღერებს. ხო, მასია? კი, ბატონო. აი, ყოჩახს ვათაშორის, მე ბევრი 40 წლის მომღერალი ვიცი, დღემდე სხვის დაწერილ სიმღერებს რომ მღერის. რა შევი ღელა შენ როგორ ახარ, რა ზომა კარგია. შენი ნიჭიერების შემონათვალი, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ძალიან დიდია, მაგრამ კიდევ მინდა ვთქვა, რომ გარდა იმისა, რომ კარგად ღერი, სიმღერებს წერ, ასევე ბევრ მუსიკალურ ინსტრუმენტზე უკრავ, ხო? მოდი, ჩამოვთვალოთ რა ინსტრუმენტები მე გკითხავ და დამიდასტურე, კარგი? კარგი. გიტარა. კი. კი. ბას გიტარა. კი ბატონო. კლავიში? უკრავ კლავიშეც. დრამი? დრამზე არ უკრავ. კაი, თავისუფალი ხარ, ყველა ზამთარაზე დარჩეს მარტო, კი ბატონო.
ასევე ვიცი რომ ესე იგი გინდა რომ ვეტერინარი გამოხვიდე, ხო? უკვე აღარ, მაგრამ ცუდი არ იქნებოდა რომ სად წავიყვანო იზაღლი აბა აღარ რატო? მე მინდა რომ მუსიკას გავყვე, იმიტომ რომ ვიცი რომ მაგისტრის ვარ დაბადებული, სხვა პროფესიას რომ გავყვე, შეიძლება კარგი პროფესიონალი იყო, მაგრამ ბედნიერი ვერ იყო. თუმცა ამ კუთხით აუცილებლად მინდა რომ რაღაც სახის განათლება მივიღო, იმიტომ რომ იმდენი ცხოველი და ფრინველი მყავს, რომ მე თვითონ მინდა რომ უკურნალო. ხო, ნუ პირველადი დახმარება მაინც უნდა გაუწიო. კი, პირველადი დახმარება მაინც გაუწიო ეგრე. სხვათა შორის კიდევ რატომ არის კარგი, რომ აითვისო ეს პროფესიაც, რომ ანუ ადამიანების გული ხო მოიგე უკვე შენი ნამღერით. ეხა ცხოველების გულიც უნდა მოიგო და აი რა. გუმღერი ხომ შენ ცხოველი? სხვადასხვა ჩემი ძაღლები არიან, პირველი მსმენელები, სიმღერას რო წერ და ან რაღაც ახალს რო ვაკეთებ იმიტომ. პირველი შემფასებლები, ესე იგი შენი. ოთახში მაქვს ჩემივე სტუდიო, რაღაც ფორტეპიანო, გიტარა, მთელი ამები, ნუ კომფორტულად მაქვს მოწყობილი, მის რო ვიმუშაო ასეთ დარგში და რა თქმა უნდა ჩემი ცხოველები ჩემ გვერდზე რო არიან, პირველი ბუნებრივია ისინი ისმენენ ამ ყველაფერს. როგორი რეაქცია აქვს? სუძინავთ. ესე იგი, რომ შევაჯამოთ ეგ რაღაცნაირად, ბავშვობიდან მღერი, ვეტერინარობა ქსურს, ნუ რაღაც დოზით რომ აითვისო, ბევრი ინსტრუმენტზე უკრავს, სიმღერებს წერ. ეგრე ვერაფერს ვერ მიახცევ, ანუ რამე მეტი, კიდე მეტი უნდა მოინდომო რა, კიდე იმიტომ რაღაცა გაკლია ეს ცოტაა ძალიან და რაღაცნაირად. არაკმაყოფილია სტანდარტი. არა, ხო, არა, ძალიან ცოტა. მე მინდა ეხლა ეს მონდომება, რომელზეც ბედაში ვსაუბრობდი, რომ ჩვენთანაც გამოიყენო სიმღერის სიმღერა უნდა გთხოვე ხა, ალბათ ხვდები ხო, რომ შეასრულო ჩვენთან. მოდი დუეტ შევასრულოთ მაშინ. კარგი ბაბი, მადლობა. შენი ხათრით. მაშინ რომელი სიმღერა შევასრულოთ? რადგანაც ინოლა ვახსენეთ, მოდი ინოლას ადამიანი შევასრულოთ. ო, კი ბატონო. ფერს მეტყვი მიმღერე რომ გამიხდე თანაზიარი ნურა ფერს მეტყვი მიმღერე სანამ არ არის გვიანი პირველად იყო სიმღერა გალობა მრავალხმიანი და სიმღერისთვის შეიქმნა ადამიანი როცა ღიმილით მიყურებს ეგა თავალების ანადომიანი სულ ჩემი ანადაკი გულე და გულიც და მაქვს ფთიანი ორიმილი ვაზიანი ალერსიანი და ღილისთვის შეიქმნა ადამიანი მე ორიმილი ვაზიანი ალერსიანი და ღიმილისთვის შეიქმნა და სიმღერისთვის შეიქმნა და სიკეთისთვის შეიქმნა ადამიანი. არა უცნაზე იყო დღესენი გადაცემის სტუმარი, აპლოდისმენტები უნიჭიერეს ახალგაზრდას. აშასე მეგობრებო, დასრულდა დღევანდელი გადაცემაც. ჩვენ ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 10 საათზე ისევ შევხვდებით. ამას გეუბნებათ გიორგი გაბუნია. ოღონდ ის არა, მე. მომავალ შეხვედრამდე, კარგად ზრუნდებოდეთ.